ჯონდი, ბაღათურია ირწმუნება, რომ აჭარა საერთაშორისო ტრეფიკინგის ცენტრად იქცა. პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატი ამ საქმეში თურქეთის მოქალაქეების მონაწილეობაზე საუბრობს და ქართველ სამართალლდამცველებს რეაგირებისკენ მოუწოდებს. დეპუტატის მონაცემებით აჭარაში შუა აზიის ქვეყნებიდან ახალგაზრდა გოგონები ჩაჰყავთ, რომელთა შორის არასრულწლოვანებიც არიან. ინფორმაცია მანკოლირებს პარლამენტის ბიუროს სხდომაზე მიეწოდა, სადაც თურქეთიდან მიმართებაში კიდევ ერთი ბრალდებით გამოვიდა და აღნიშნა, რომ თურქეთში იბეჭდება რუკები, სადაც საქართველოს ტერიტორია რიკოთის ჩათვლით თურქეთის შემადგენლობაშია შეყვანილი. ბაღათურიას აღნიშნულ განცხადებას პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა, რომელმაც ტოლერა შეახსენა, რომ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც საქართველოს ტერიტორიებზე აქვს პრეტენზია, რუსეთია და ურჩია ძალისხმევა სწორედ აქეთრიან მიმართოს. აჭარა გადაიქცა საერთაშორისო ტრეფიკინგის ეპიცენტრად. ამაზე დოკუმენტური მასალები, ფოტო მასალა, ვიდეო მასალა მემოაწოდეს ბათუმელება, მე გადავცემ ამას რა თქმა უნდა პროკურატურას, შინაგან საქმეთა სამინისტროს და რა თქმა უნდა გადავცემ პარლამენტის თავმჯდომარეს. თურქეთის მოქალაქეებს შემოყავთ აჭარაში ახალგაზრდა გოგონები, უმეტესობა მათი არის მცირეწლოვანი, 14-15, 16 წლის ბავშვები, ტაჯიკები, უზბეკები, თურქმენები. ძალიან მაშფოთებს ეს ტენდენცია, რომელიც ამ ბოლო დროს არის ანტითურქული განცხადებების გაკეთების და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს რას ვეთამაშებით და რა პრობლემას ვიქმნით ასეთი ტიპის განცხადებებით. და ერთადერთი მეზობელი, რომელსაც დღეს საქართველოს მიმართ აქვს ტერიტორიული პრეტენზია, არის რუსეთი და კარგი იქნება, თუ ჩვენ ენერგიას მიუმართავთ არა თურქეთის, არამედ იმ მეზობლის წინააღმდეგ, ვისაც ასეთი ტიპის პრობლემა აქვს საქართველოსთვის შექმნილი.